გამარჯობა, მომავალი ტივის ეთერშია გადაცემა თაობა. დღეს ნანა ინჯგიასთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა კომუნიკაციის პროცესი, კომუნიკაციის პროცესის დროს წარმოშობილი ბარიერები და ამ ბარიერების დაძლევის გზები. ასევე ვისაუბრებთ კომუნიკაციის სტილებზე, რომლებიც რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან და რა თქმა უნდა ყველა თავისებურად საინტერესოა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი დავითიანის ფსიქოლოგიის ცენტრის თანამშრომელი და ტრენერი ნინო თაფურია გახლავთ. მოგესალმებით ნინო. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ გამონახეთ დრო და დღეს ჩვენთან ერთად ხართ და შევეხებით ისეთივე თემებს, როგორიც არის კომუნიკაცია და კომუნიკაციის პროცესი. და მოდით დავიწყოთ პირველი კითხვით. რა შეიძლება გახდეს კომუნიკაციის პროცესში ბარიერი? რა შეიძლება წარმოშვას რეალურად ბარიერი? კი ბატონო, ბარიერი შესაძლოა წარმოშვას იმან, რომ მე ვიტყვიეთ, მაგრამ უგულისხმება მეორე. რა ამას იწვევს, რა თქმა უნდა, უყურადღებო მოსმენა. პირველ რიგში დავიწყოთ აქედან. პირველი არის უყურადღებო მოსმენა, რომელიც შეიძლება ბარიერი შექმნას. მეორე არის ის, რომ იმდენად ვარ გართული საკუთარი პოზიციის დაცვის სურვილით, რომ საერთოდ არ მინდა მომსმინო განსხვავებულ პოზიციას. და ძირითადად ხშირი ახლა ჩვენ საზოგადოებაში ცეკ შემთხვევა. კი ბატონო, როდესაც ყველა ცდილობს თავის გაიტანოს, მაგრამ მოსმენის კულტურა ამ შემთხვევაში ცოტა დაბალ დონეზეა დაყვანილი. და ბარიერის მოხსნაზე თუ გადავალთ, რა თქმა უნდა, საჭიროა მოლაპარაკება მოხდეს იმ პოზიციის, აი როგორ ვთქვა, პატივი უნდა ვცეთ საწინააღმდეგო პოზიციას. ეს არის ნომერ პირველი წესი და თუ ამ წესს ადამიანი არ დაიცავს, უბრალოდ ეს არ იქნება, არა იქნება რა კომუნიკაცია, არამედ კონფლიქტი დავა და ნუ განსაკუთრებით ძაფრად, ანუ ერთ-ერთი საბავშვო მიზეზი სწორედ ის არის, რომ არ შეგვიძლია მოусმინოთ და პლუს ამას ვერ თუ არ მოусმინოთ, ვერც პატივით ჩვენ შესაბამისად ჩვენი ანუ კომუნიკაციის პროცესში მოსაუბრის აზრს. როგორ უნდა გავაგზავნოთ გარკვეული და ისეთი კაფიო შეტყობინებები, რომ გასაგები გახდეს? ერთია, რომ ვერ ახერხებენ მოусმენას, მაგრამ აქვე მნიშვნელოვანია ის, რამდენად სწორად ვაგზავნოთ ჩვენს შეტყობინებებს. რეალურად, კი ბატონო, გასაგებია შეკითხვა. რეალურად აი ეს ბარიერის შექმნა მარტო ერთ მხარეს ვერ დაბრალდება, ვინაიდან მე თუ რაღაცას კარგად ვერ ახსნით, თქვენ ვერ დაგაბრალებთ იმას, რომ თქვა არასწორი ინტერპრეტაცია გაუკეთეთ, ხო? შესაძლოა მე ვერ გადმოვეცი სწორად. იგივე შეგვიძლია თქვა მაგალითად ლექტორისა და სტუდენტის დამოკიდებულებაც, თუნდაც მაგალითად. კი, ძალიან შეიძლება, კი ბატონო. შესაძლოა ლექტორი რაღაცას ახსნის, მაგრამ სტუდენტი ვერ იგებს და ამის გამო უკვე იქნება თვით შეფასება. ჩემი ბრალია რატომ ვერ ვიგებ? ან არის მეორე კატეგორია, რომელიც ამბობს, რომ ლექტორი ვერ ხსნის და სიმბოლში შეიძლება თვითონ ერთობოდეს. ამ შემთხვევაში საჭირო ორივე მხარის მინუსები და პლუსები იქნას დანახული, რაც ვიცი რომ რთულია. ანუ სიტუაციის ანალიზი. კი ბატონო, სიტუაციის ანალიზი ორივე პოზიციის ღერად. შესაძლოა ლექტორი ხსნიდეს არასწორად ან ცუდად ან მონოტონურად, ისე რომ მაგალითად გვიჭირს ხო მოსმენა. არის ისეთი, აი თუნდაც ტემბრი შესაძლოა მძიმად მონოტონური იყოს, რომ აი დაგეძინოს. კი ბატონო, აი მათ უკვე შეიძლება დაგეძინოს არც ადამიანის მოსმენის დროს და თუნდაც აი საქმიანი ურთიერთობის დროსაც, აი წარმოიდგინეთ, ან პრეზენტაციის დროს მაგალითად, ან ორატორული გამოსვლის დროს, სიტყვით გამოსვლის, საჯაროდ გამოსვლის დროს, უბრალოდ რამდენად მნიშვნელოვანია ტემბრი, ტონი და ვიზუალური ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი დაახლოებით კვლევების მიხედვით 65% მოდის არავერბალურ კომუნიკაციაზე, ანუ ყურადღებას იქცევს არავერბალური კომუნიკაცია და ვერბალურზე მოდის სადღაც 35%. ძალიან საინტერესოა ეს ხაობა, იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ბევრი ფიქრობდეს იმას, რომ ამ შემთხვევაში ვერბალური კომუნიკაცია უფრო მნიშვნელოვანია და რეალურად კვლევების შედეგად არავერბალს უფრო მეტი ნამდვილად. თუმცა ანუ აი ესე გამიჯვნით, გაგვიჭირდება ვინაიდან, აი ვერბალური ესეთი, არავერბალური ესეთი. ვერბალური ავსებს არავერბალურს და არავერბალური ავსებს ვერბალურს. ანუ მივდივართ იქამდე, რომ ორივე საჭიროა. ორივე აუცილებელია, რაც ჯერ აუცილებელიც კი ამიტომ აი ადამიანი, როდესაც ორატორი, როდესაც გამოდის საჯაროდ, მისთვის აუცილებელია ხო ის, როგორ უკავია თავი, აი თვითონ თავის პოზიცია, კი ბატონო, ხელები სადა აქვს ამ ადამიანს, რომელიც ზედმეტად ნერვიულობს და აი ну хотя бы вичне хелпс нервило помоско полашняучнес да вот сейчас ман маყურებელიც ასკოდება ამჩნევს რომ ორატორი ნერვიულობს
უკვე როგორ გითხრათ ისორატორის მომენტავს კი ბატონო აი უკვე ისორატორი რას იტყვის ნაკლებ მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თუ ასე ნერვიულობს ესე იგი ანსაკითხი არ იცის ან რაღაც ვერ ერკვევა კი ბატონო აი ესეც საუბრობ ნამდვილად აი არაბერბალური კომუნიკაციით ჩვენ უნდა ვეცადოთ რომ აი დავმალოთ შიშია თუ ხელვა ზუსტად იმიტომ არსებობს რომ ნუ არ არის აუცილებელი ხელები ვიქნიოთ ესე ვთქვა ისე შევაწუხოთ თანამესაუბრე პირიქით ანუ რაც გაწონასწორებული შვიდი იქნება პოზიციად ტემბრიც და საერთოდ ანუ იდეალურ ვარიანტად მიჩნეულია საშუალო ტემბრი თვითონ ფრის აი სწრაფი ლაპარაკი და გაურკვეველი იმის მანიშნებელია რომ შესაძლოა იფიქროთ რომ ადამიანი არ იცის საკითხი და სწრაფად ცდილობს რომ მოიშაროს ან მიაღეროს კი მოიშაროს და თქვენ ვერ აღიქვათ ის რაღაც შვიდაც ვერ გადაამუშავოთ და ასევე შეიძლება ძალიან ნელა ელაპარაკოს იმდენად რომ თქვენი ფიქროთ რომ ვაიმე აი სანამ შემდგომ ჩანადებაზე გადავაიყო რამე შეიძლება ანუ საშუალო კი ბატონო საშუალო ტემპი არის იდეალური ვარიანტი ა ნინა მინდა ერთი ფაქტი აღნიშნო რომ ძალიან სწრაფად მეტყოლებ და შეიძლება სულაც არ ნიშნავს იმას რომ ნერვიულობ ან ბავშვობიდანვე ეს პრობლემა მოქვს რომ ძალიან სწრაფად მეტყოლებ თუნდაც გაკვეთილის მოყოლის პროცესში იმდენად სწრაფად მეტყოლები რომ მასწავლებელს უჭირდა დაეჭირა სიტყვა ესე იჭერდა ხოლმე ჰაში ეს უკვე რა შემთხვევაა ანუ იცით თქვენ თუ დაბადებიდან გქონდათ ეს როდა მახასიათებელია მახასიათებელია მაგრამ მე ამ შემთხვევაში რაც ვიგულისხმე ანუ ეს სწრაფი მეტყოლება ეს არის რომ აი მაგალითად სხვა შემთხვევაში ადამიანი მეტყოლებს თქვათ ნელა მაგრამ ამ შემთხვევაში მეტყოლებს სწრაფად აყრის ანუ სიტუაციაში ანუ აი ისე უშუალოდ საჯარო გამოდის დროს თუ აი სწრაფი მეტყოლება ხდება რომ მეაყარო ნუ მითუმეტეს ეს ხო აღნიშნეთ რომ არაბერბალურის არ ექცევა მარტო პროტოკოლ ვერბალურის მნიშვნელოვანია ხო ორივე მნიშვნელოვანია თქვენ შემთხვევაში თუ სწრაფად საუბრობთ, ანუ თავდაჯერებულია ხო თქვენი პოზა, მიმიკა, ყოველი თავდაჯერებას გამოხატავს. შესაბამისად, ამ შემთხვევაში თქვენი ტემბრი უკვე ანუ ნაკლებ როგორ გითხრათ, დამახასიათებელია ესე ერთვის. დამახასიათებელია, ვინაიდან რადგან თქვენს ბავშვობიდან გქონდათ, თავისუფლად შეიძლება რომ თქვენი სტილია ეს საკუთარი თავი, ანუ ექსპრესიულად გამოხატავს. აი ზუსტად იქამდე მივედი, თქვენთან მსოლიყავი კომუნიკაციების სტილი, კომუნიკაციის სტილი. განსხვავებულია ერთმანეთისგან, რამდენიმე სტილს გამოყოფენ და მოდი ამ შესახებ ვისაუბროთ, უფრო დაკონკრეტდეთ, რომელი სტილია და რას მოიცავს თითოეული მაგალითი. ან კომუნიკაციის სტილებზე რა შეგვიძლია ვისაუბროთ, თქვათ აი ეს ტერმინოლოგიას თავი დავანებოთ, აი რაც უფრო გასაგები იქნება. მაყურებლისთვის კი ბატონო, ეს მიწიერინაზე ვისაუბროთ ესე ვთქვა. კომუნიკაციის ტიპები როგორ შეიძლება იყოს? მაგალითად, აი მეგობართან ვართ კაფეში ან სახლში. მეგობართან კომუნიკაციას ხო აბსოლუტურად სხვანაირად დატვირთვა, იქ არაბერბალური ჟესტიკულაციაც აბსოლუტურად სხვანაირია, ვართ უფრო მოშვებულები. კონტროლიაც უფრო ნაკლებია, რა თქმა უნდა. თავის უფრო ნაკლებია, აი ვერბალურადაც რას გამოხატავ შეიძლება რაღაც ისეთ სიტყვები გამოიყენო, რასაც მე შემთხვევაში არ გამიყენებდი. ანუ კონტროლი არის აბსოლუტურად ნაკლები, თვითონ დისტანციაც შემცირებულია, შეიძლება ზედმეტად ახლოს იყვნენ ადამიანები ერთად მეგობრები, მაგრამ ეს დისტანციის დაკარგვა ესე ვთქვათ, არ აწუხებდეთ, ხო? ზერაც ბევრად უფრო აი როგორ მოშვებულია და არ არის რაღაც თავის დაჭერული, რაღაც კი ბატონო, რაღაც დაძაბული მიმიკების კონტროლი არ გიწევს. აბსოლუტურად განსხვავდება, რა თქმა უნდა, საქმიანი კომუნიკაცია, როდესაც ცდილობ, ну, დისტანციაც ხომ მიღებული არა, ის სოციალური დისტანცია, გარკვეული რაღაც იქ მილიმეტრებშიც არის რაღაც გაზომილი, ხო? როგორ შეიძლება, კი. და ანუ რეალურად ახლა საქმიანი ურთიერთობის დროს, როდესაც თქვენ ზედმეტად ახლოს მიდიხართ ადამიანთან, ну, ეს უხერხულებას რა თქმა უნდა იწევს, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თქვენ შორის არის ბარიერი. თქო საქმიანი ურთიერთობა და არა მეგობრული. და აი ბარიერის რაღაც ბარიერი სუდად მეტყოლებს თვითონ ეს სიტყვა, მაგრამ ბარიერი გულისხმობა იმაზე, რომ ну კულტურული ბარიერი ესე ვთქვათ, რაც აუცილებელია იმისთვის. Ну, ამ შემთხვევაში მზერაც კონტროლდება, აი რა როგორც კი აღნიშნეთ, დაჟინებული მზერა არ არის აუცილებელი, ხო? რაღაცა ის წერტილი უნდა ვიპოვოთ, რომ დიდხანსაც არ უყუროთ თვალებში დაჟინებით, მაგრამ ამავე დროს შეგაწყვეტს არის ეს. კი ბატონო. ამ შემთხვევაში, ანუ ხელების დაჭერის მანერაც, ხო? თუ მეგობართან თქო, თინჯები გაშლილი ხელებით ვისაუბროთ, საქმიანი ურთიერთობის დროს სასურველია რომ ხო, ხელები დასვენებულ მდგომარეობაში კონდეს. და თუნდაც საზოგადოებაში როდესაც გავდივართ ან აი არ ვიცი, აი გამყიდველთან ურთიერთობა, ეს სხვა კომუნიკაცია, ანუ ხო, კომუნიკაციის განმარტების მიხედვით ხომ არის, რომ ინფორმაციას ვაძლევ, ის ამუშავებს ამ ინფორმაციას და შესაბამისად კავშირებს მან. კი ბატონო. ამ შემთხვევაშიც ხო აბსოლუტურად განსხვავდება ჩვენი კომუნიკაციის ტიპი. საქმიან ურთიერთობაში აბსოლუტურად სხვა როლი გვაქვს მეგობართან კომუნიკაციაში და აბსოლუტურად სხვანაირები ვართ, აი თქვათ გამყიდველთან ურთიერთობაში. კი ბატონო.
Ապրոմը տիտուալզայի չինակությու շապտում է իսև լեկտորի դա աստունածի այն ուղղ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 ղ
გადაცემა იყოს უფრო მეტი და ასე ვთქვათ, რიდი იყოს უფრო მეტი. რეალურად ეს დისტანცია ქვეცნობიერში რომ ჩავიდეთ, საჭირო, იმიტომ რომ პატივისცემის და რიდის გრძნობა იყოს, ანუ დამსახურებული, დაბალანსებული იყოს. დაბალანსებული. დისტანცია თუ დაიღოა, შესაბამისად პატივისცემის მომენტის ხარისხი უფრო დაიწყოს და ალბათ. და ანუ მანიპულირების ვარიანტებით ნაკლები იქნება. ეხა თუ ზედმიწად რაღაც გამშინაუდობით ადამიანს იქ რაღაც მერე ვეღარ მოახდენ წინ გამენებს რა გამენებს მოახდენ. ანუ საბოლოო ჯამში მივიდივართ იქამდე რომ აუცილებელია ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი არის რაღაც ფორმალობა რომ დაგვიქმნება. თუ შედეგის მიღება გვინდა უნდა გავითვალისწინოთ კოთ ყველა ის რაღაც მიმიკები იქნება თუ რა იქნება. გაწონასწორებულობა არის მოკლედ წამალი ყველაფერს. ნინო, ჩვენ საუბრობთ კომუნიკაციაზე, კომუნიკაციის პროცესზე, ბარიერებზე და აქვე აუცილებლად უნდა შევეხოთ თემას, რომელსაც ინფორმაციის ხარისხი ქვია. ჩვენ ვაწვდით ის ამუშავებს, ასე ვთქვათ, მაგრამ რას ვაწვდით? რამდენად ხარისხიანია ინფორმაცია? რა კრიტერიუმებით ფასდება ეს ყველაფერი? როგორ უნდა შევაფასოთ რამდენად ხარისხიანია ესა თუ ის ინფორმაცია, რომელსაც ვაწვდით ან რომელსაც გვაწვდიან? კი ბატონო. აი აქაც მაგალითს მოვიყვანით, ეს მაგალითები ცალბარი. ანუ უფრო თვალსაჩინოებს კეთესია. და უფრო მარტივად გასაგებით, რომ კი ბატონო. აი მაგალითად, როდესაც ანუ საჯარო ორატორები გამოდიან, ხო? შეიძლება ისინი შეიძლება იყოს საზოგადო მოღვაწე, იყოს პოლიტიკოსი, იყოს ვლერტი, აი საჯარო გამოსვლის დროს. როდესაც ადამიანი, ანუ არის შემთხვევა, როდესაც არის კარგი ორატორი, არის შემთხვევა, როდესაც არის ცუდი ორატორი. აი ის მიხედვით იყოფა, ხო ეს? აი თუ დავაკვირდებით, არიან ადამიანები, რომლებიც აი მაგალითად 10 სიტყვაში 900 იყენებენ რაღაც ისეთ გავრკვეულ ტერმინოლოგიას. მაგალითადო ის კი ბატონო, ეს არის ანუ იმის მაჩვენებელი, რომ ადამიანი უბრალოდ მანიპულირებას ცდილობს და იმ საკითხის შესახებ კი ბატონო, კი ბატონო, ამიტომ რეალურად თუ დავაკვირდებით, რაც უფრო მარტივად არის სათქმელი გადმოცემული, მკაფიოდ, ნაშლილად და მით უფრო კარგად რკვევ ადამიანის საკითხში, მით უფრო საინტერესო რა თქმა უნდა და არ ღლის საზოგადოებას, ვინაიდან ვისი გადმოცემაც გინდა, ის უნდა მოახდინოს ძალიან მოკლედ, რეალურად არ არის აუცილებელი ლაპარაკო ტერმინები. კი ბატონო, აი თუნდაც შემთხვევაში საუბრობთ ისეთ თემაზე, სადაც შეიძლება გამოიყენოთ მაგალითად სიტყვები და ტერმინები თქვენ როგორც რესპონდენტმა, მაგრამ ამის ნაცვლად საზოგადოებას ვაწვდით მარტივი გასაგები. კი ბატონო. Ну, ამ შემთხვევაში ალბათ მიზანსაც გააჩნია, ხო? ჩვენი მიზანია, რომ ადამიანებმა უბრალოდ გაიგონ, მაგრამ ორატორებისაც გამოდის იმას შეიძლება უნდა დადოს თქვა აი გავლენის მოხდენა. სხვათაშორის გავლენის მოხდენის კუთხით შესაძლოა გავლენა მოახდინოთ იმ კუთხით, რომ აი ლაპარაკოთ ეს სიტყვას გამო. რეალურად გამოვარო თქვენი ლაპარაკით და ვერავინ არაფერი გაიგო, მაგრამ გავლენა მოახდინეთ, იმიტომ რომ რა კარგად გამოვიდა. გააჩნია ადამიანებს და აისევ და ისევ ეს ვერბალური დარბელობა, ვერბალური ჟესტიკულაციის წაკითხვებისაც კარგად შეუძლია. ვისაც იმ ადამიანს რა თქმა უნდა შთავაჭილებას ვერ მოახდენს ის ის რაღაც ესე ახალ გამოიცნობს ეგრევე. კი ბატონო, გამოიცნობს, რა გამოიცნობს. ნინო, ინფორმაციას ვეხებით, ხარისხს ვეხებით და მინდა შევეხოთ ვარგისიან და უვარგის ინფორმაციას. როგორ უნდა გავერკვეთ, თქვათ, როგორ უნდა გავხდეთ რამდენად ვარგისიან ინფორმაციას ხებულობ ჩვენ კონკრეტულ სიტუაციაში? Ну, заводят ადამიანს ტვინს აქვს შესაძლებლობა გაფილტროს შემოსული ინფორმაცია, კი ბატონო, ფილტრაცია შეგვიძლია საბედნიეროდ და ну, ისევ და ისევ, როდესაც ხვდებით, რომ რაღაც დარი ინფორმაციას ვთავაზობენ, ტვინი ასე თუ ისე სიგნალს გვაძლევს, რომ რაღაც ისე არ შემოდის ჩემში, როგორც უნდა შემოდიოდა. Да, არის საჭირო გაგრძელდეს ამის შემოსვლა. კი ბატონო, არ არის საჭირო და ნამდვილად, როდესაც ხვდებით, რომ ანუ ის ინფორმაცია გვაბინძურებს უხეშადრო თქვა და აშკარად აქსია მომებს ან გვიჭირს გადამუშავება იმდენად, რომ რაღაცა შიგნით ჩვენ მორალში არსებულ რაღაც სისტემებს ხშირებს, ხო ბატონო, ბერეწყობა და რაღაც განსხვავდება, დისონანსი ხდება,
მაშინ ამ შემთხვევაში აუცილებლად საჭიროა რომ ან შეწყდეს ის იმ სახის კომუნიკაცია რაც არის, ანუ რა შეიძლება ტელევიზიიდან იყოს ეს შემოსული, ხო? ნებისმიერ საბიჭ შეიძლება მიიღოთ ან თქვა თანამასაუბრებლად აწვდეს ისეთ ინფორმაციას რომელიც აშკარად ხვდებით რომ ან უბრალოდ ზემოქმედებისთვის არის საჭირო, ან უბრალოდ ჩვენ არ გვსიამოვნებს. ინფორმაცია რომელიც დისკომფორტში გვაგდებს რეალურად არის მდარე ინფორმაცია. ვინაიდან ანუ ეს მას არ ნიშნავს რა თქმა უნდა რომ აი და მაინც ყველაფერი კარგი მოვისმინოთ და ცუდზე თვალი დაგუჭოთ, მაგრამ გაჩნია აი ცუდსაც ცუდის დანახვა შეიძლება რაღაც კარგი მხარიც რა. ან გაჩნია ჩვენ დამოკიდებულება როგორ იქნება. კი ბატონო, დამოკიდებულება და მოწოდების სტილიც, ხარისხიც და იმას შეიძლება. ანუ სულიად შესაძლებელია პრობლემური ინფორმაცია, რომელიც შეიძლება იყოს დამწუნველიც, ჩვეულებრივ მივიღოთ და არ გავფილტროთ როგორც მდარე ინფორმაცია. ფსიქოლოგები ზუსტად ამას აკეთებენ. შეიძლება ადამიანს ცუდი რაღაც უნდა უთხრა, მაგრამ ამ ცუდს ეუბნები იცით, არა ისე რომ შენ არ შეგიძლია. მოდით იქნებ ეს ესე გავაკეთოთ უკეთესი იყოს. ანუ დანერვის თამაში, კი ბატონო, სიტყვების თამაში. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ისიც რომ ჩვენ ინფორმაცია, ცუდი ინფორმაცია დადებითი სახით მოვიდოთ, ნამდვილად სწორი პოზიციიდან დანახული ინფორმაცია, აი ზუსტად ეს არის რომ შეგვიძლია ლამაზად შევფუთოთ ესე თქვა. სიტყვების თამაში. კი ბატონო, სიტყვების თამაში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე მომავალ შეხვედრამდე გავშიდავებით. დროებით.